Ana qopi. Alfa ciqwebi tsameki. Misia? Misia saidunde. Vasli daide dadeki nungeshini. Dadeki, dadeki. Ramdeni khart? Ramdeni vart? Sakmarisi imisatvis rom nebismieri misia shevasrulot da nebismieri mteri gavaratgu. კიდე გაქვთ რამე შეკითხვები? ჩაიში ან ნეკო შაქარს იყებით? ამდვილი ჯარისკაცები ჩაიში არ იყრიან შაქარს. იგი კარი არის ნერვიულობა. სხვა სკოლა აქვს. Москва замао, миус вайме. Вайц вай, чей хеда джа. Чей хеда джа. О, такей бокет ставься. ფეხით გაიარე აბა ერთ ეს კენარი ბიჭო რავი ხანა ფილა დარო ვოის ეს კენა ხოე და პეტრაკ ბიჭო რახან ესე კანო ვერ გადავა შაჭდება არ არის ამაზე გათვლილი გაიგე ბიჭო
ნაი სტეფან, ნაი. ვითომ არ არის ამაზე გათვლილი? ნაი, ნაი. რატომ არ მაგანაზე გათვლილი? შეჩება გიჟი ხო არა? A few moments later. ვაიმე, ჩემი ჯორა! ჩავიჯო, იმიტომ რომ შეეც. არ შემელია მაღლა ვარ ძალიან. შენელაია, ნელა, უფრონე. ვარ ხედავ, ძალიან მაღლა ვარ, ბიჭო. ნელა, ნელაია. Арджобда 200 км იმასაკ წრესა. არა ეგოხურე კარგად. ჯიჯი. ო კირო და მთელი გზა იმენ. საჭრატული მეც მომდა მეში. შემაწონა რამე არ ქრასკო და გავარკვი ჯიჯი. ქემო ზებნაშვილის კურსები ისევ თქვენთან არის და ალბათ ყველა მეცით რა არის საძილე ტომარა. და მე გასწავლის თუ როგორ უნდა სწორად დაიძინოთ საძილე ტომარაში, რადგან ვერტიკალურად სუ სხვა შედეგს მიიღებთ ვიდრე ჰორიზონტალურად, ანუ ყველას გონიათ რომ ჰორიზონტალურად უნდა დაიძინოს სინამდვილეში. ვერტიკალური ძილის სუ სხვა ტემპერატურის რეალის ბრუნვის კუთხის 12 გრადუსი ან 13 გრადუსი ქმნის, ამიტომაც თუ თქვენ სწორად შეძლებთ და სწორად ბოდიში ეს მასწავლეს ამერიკელმა რეინჯერებმა და ოდესაც წადამე თან შოქში ვიყავი. აი ეს სინამდვილეში უნდა გეძინოთ, აი ეს ზედიზე 216 ჯერ შეისუნთქავთ. თქვენ თავად გამოიმუშავებთ საკვებს. დავითვალოთ. დრო არ მოგწინდეთ უფრო სწრაფად ვიზავთ ამ ყველაფერს და უკვე შედეგს გაჩვენებთ, ანუ 216 ამოსულს. რასტოქსმე ძერ შევისუნთქე. როგორც გითხარით, საკვები მზად ამ ადამიანს აქვს უნიკალური თვისება, რომ გამოიმუშავოს საკვები. თავარია იცოდეთ და ემო ძებნაშვილთან ერთად შეისწავლოთ თვითგადარჩენის კურსები. კურსი პირველი, ემო ძებნაშვილი, როგორ გამოიმუშავოთ საკუთარი სხეულიდან კვერცხი.
იქ სად უნდა გაგეშალა? პაპასმა ვიდეოდი ქვეკეთილი ციხეში. სად არის იქ ისეთი ადგილი ციხეში ვიდეო? ჩვენ გვახსოვდა რომ ბალახი იყო. ბალახი კი ეჯობა და იქ პალატა აი და ფეხდა აი და სად დაგაა ის ახლა? ბეტონზე. ბავშვიცი არ ვიცოდი. ედაზე უნდა ასულიყავი და განიერ კეთილია და იქ უნდა ის გეკრა ტრაგედია. არ ვიცოდი. ბატონ ლევანიც შემოგვემართა. 9 საკო და 5 წუთი რო აი შემოვარდით გიჟივით სახში პაპასთან პაპა გაკურებული გამოგვივარდა მე უკარები და ივიც რა თქო საღარავინ მოდის ხო და აი და ხო და კარჩო აკუჩები დღეს და ხო გადაწუდეთ მუხრაში გადავიდეთ კარგი სამწოდები ყიდოთ შავჯამოძმწვან მიავალოჯოსტრი ინკალი და ვისკი. ვისკის დედა. ოდა ხვალ გვექნება ეგეთი ოჯახური პონდი თან. ჩემი ლევანა ხო ორგზის мама გახდა, ამიტომაც კატო არ ვიცნობთ რა კატოს ჩვენ დიშულს და შეცხვარიცნო. პოტოთი ვიცნობთ ვარდა. ოდა ხვალ უნდა გავიცნო ჩემი დიშული და მიშული ეს დაგახტა დღეიდან ჩემი ძმისშვილი უნდა გავიცნო ჩაცვალე მეც აღარ აპირებს ვე კარიერა დამთავრებული ასე რომ ხვალ გაგაცნობთ პატარა კატონასაც დასაბანი ჩაიქოიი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 ი
ჩამოიჯვი რა. გემია კამერა. ე მიფიო. აჰა. ამანოთ ყვა, მე მიგვიულიო, თუ ამედავა და. აჰა. რეიკირო. რეიკირო ემალებოდეს. ვეიმე ჩამოსვლა არ გინდა. ვეიმე. კანავს ბიჭო. ნუ ყირიშულა ისა ჩაჯმული ვარ. მოდი, ერთ ყიანავის, მოდი, შემთან გაიხადე ვიდი. გაიხადე, ურა ბიჭი, ხარ შეგა, უშიო ფანგონი გავადინა შეგენა, ზვამხელა გაქვს შეგა. ფასიჯუ კიდე ეწევა ვიდი, მოდი, შემთან. მოდი, შემთან, ერთ ყიანავის, შემშეგა, მოდი, შემშეგა. მოდი, შემშეგა, უშიო ფანგონი გავადინა შეგენა, ზვამხელა გაქვს შეგა, შეგენა. ვაზი! ვაზი, ადე ვიდო საქმეა რო წამოწექი მან და ადე. ეჯო, როგორ ის ზურში ხედავდი? რა სახედავდი, ვაზი? ეჯო, რა სახედავდი და ვერ ნახსულიდი. ჩაი დამოვალ, ჩადი დავალ. ჰაში გაჩერდაო. ხრიდონი. დილი თავდექი რო კაი აზრი გვაქო გითხრეს და რა აზრი გაქვთ მეთქი უცხარი? ჯე რომელი ხარ თუ უთხარი? დაშვები ბიჭო. მაგარ კაცასთან ამოვედი. გაზრე. რას იღებ ერთი, როგორ იღებ? მარკო 4 ხირავთ ხოლმე? აჰა. აი ფული შედება, მაგრამ ნიჩიბო რა. აი ხამბოლდოს დაჯმაზე გადავედი და დაგუკლეს. დარჩი, მენა მდიდარი ოჯახშვილი ხარ გეტყობა. ისინი. ისინი. შენ წველი პროსტა. ჩვენ აი 20-20 კაპიქსო ჩაიცხავენ. ხოლმე გუშინ ჩაიცხეს 15 თეთრი, მეტრო არ მუშაობს მეთქი და 50 თეთრი, ვისაც გაქვს ჩვენთან ჩაიცხეს. და 15 ჩაიცხა სტუდენტი ვარო. და ნახევარს ვიხდი ხოლმე მეტროშიო. როგორი შეგნებული ტიპი ხარო გაუგე და რაღაცები არ უთხარ. არა, ვაფშე არაფერს, არ იწერა საკონტაქტო ინფორმაცია, თორე დავა. თორე აპირებდები რა გეგინები. დედის მუტაცია. 6 რიცხვია და ყოველას გეუბნებით, ეხა რო ქვემოთ იქნება აა მაში, რა ქვია, აღწერაში ლინკი. თუმცა თუ არ იცით საეჭო კაცი ჩაწერეთ და ნახავთ კოლაბორაციასაც და ზოგადად გადახედავთ ამ ეპიზოდსაც. აქო ხართ და ხართ. და მე, კაროჩე, ვერსიას მოვისმე საეჭო კაცის რატო ქვია ხაჭაპურის გადამყვანი რა. ანუ ამ ჩემ არხს.
ხო გახსოვთ ბევრჯერ რო ვახსენებდი ჩვენი ბიძაშვილი ბექათქო? ა ბატონო. აგი არის ბექა რო ისროვდე და გიყარდეთ. ამას ხო იცნობთ ამას. სიონზე მივდივარ რა, მიგვაქვს ანკესები. სამწვადე? კარჩი, გაიწვადი დაიყრება და ბექამ დიდი სამბით იყი და მარილი დაფნის ფოთოლი და რაღაცა სუხარი და რაღაცა ბარემ თევზის გვეყიდა, მარა. იმედი გვაქვს რომ დავიჭერ თევზებს. სუხარი არა კიდე ისე ჩანს. სუხარი ციყი. ეს შეჭახ. თო ფქვილი ხო, ფქვილი, ფქვილი. სუხარი არ ფქვილი. წაიდა! წაიდა! არ ჩამტოვა, თორე თავს მოგაჭრი. სადა ჩაქტოვო, შეჩემა იქ არ ახარ. სად? სიონში. იბიც მამის რაზგოს. მიხდი ხარ ნათან ეგრე წარღირდა. ბიჭო, ისე ვიქ, რატო შედიხარ, ე? ბიჭო, ჩონავა შულო. შილი ბაბუას ნავს ასავედა. რატო გვალოდინებ? წადი რა იქიდან, რა. გაზავდი. ტრაკი გაქვს ჩამოდებული რა. მე ხო ძალიან ყლაპოს ჩამოდიხარ. ბიჭო, მე აი ეს თქვი, ე სადაც დგახარ ეგ თქვი. ხო არ ხარდაო, მაგ რა მიდოდა, მის არ არის. ხო, კარგა, კაი არჩევანი გააკეთე. იქო რა. წინ უნდა წახვიდე, შო. მე არ გირჩევ უკან დადგომას. როგორ უნდა წა? უკან ვაფშე ვერ წამოხვალ დევში თო ბიჭო. უკან ვერ წამოხვალ, შოთი. გამოიწვე, გაგწუწავს მაგრად. ვერთი შენსკენ. იდი, მიდი, მიდი. მუჟიკ ბიჭო, მუჟიკ. ამდენი დაიჭირე. კიდე დაუჭერს. არა, შედეგიანი თევზაობა იყო ახლა, არ ვიცი. ჯერ ხა იწება, მოიცი, იყო რა. კარჩი, მე დავიჭირე ერთი გაიქცა. ხუთი ცალი, შოთია ერთი ცალი. ო, დენა, გელეგელეები არის. ვсё, კარჩი, მოსახტენი მოხდა. რაც მოხდა მაგას, აი ხა ამ ლოგის ყურებას რომ მორჩებით. ეგრევე გაგაზეთ საეჭო კაცთან. და ნახავთ რაც მოხდა. მე არ ვიტყვი რა მოხდა. იქ მიხვდებით რატო გამოვიყურები ესე ლამაზად. და შეპირებული ისტორია. ყველას გაქვთ ეს შეკითხვა, ხო? ერთ შეკითხვა გაქვთ, ვინ არის ბახვაბრე გვაძე, ბოზიშული ყო, ვერ გაგვიგია. და მეორე არის რატო ხაჭაპურის გადამყვანი. საავტორო ვერსია. გამარჯობა. ხაჭაპურის არხზე. ესე გეტყვით, არ მინდოდა თავის რო გაბაზრებულიყო. მე დამიწებს ხომ ეს, ანუ ნუხვებიო და ესეო და ესეო. 43 წელი იყო. მე დავარდა საიძე მივდიოდი ძმო. შეულებრალ ეგ ისტორია დამთავრდა და რომ მოვდიოდი უკან აღზაზე დიდი ხაჭაპური იპოვა ძმო. მე უთხარი არა იყო მეთქი საშია თქო. არა მოიცავ ამის გადამყვანიო სახში მაგო. გავიკლიკო ძმო. მაშინ ზაპოი ქონდა აკიდებო. გაგზია ის უკან კალებდი მოვდიოდი. წამოიღო აი ხელა ხაჭაპური ძმო. მე ვუბრუდი რომ ისედაც მეთქი ამ ისტორიას რომ მე მოყვები ხელეობა იქნება რა მე დავამატოთ მეთქი. არა ხაჭაპური უნდა წავიღო სახშიო. გადამყვანი ვიქნებო. წავიღე ხაჭაპური. გადამყვანი ქონდა. მართლა შეაეცა, მე გამოვხლებდი ძმო. ხაჭაპურის გადამყვანი ქონდა და აისახრა. თვითონ ხაჭაპურზე და რა შეიძლება? ხაჭაპურიც არისო, ანუ შემიდეთ. ხოთქი ძმაო, ხოთქი ყლეობებს გადაობს, ვერ გადაობს მეთქი, ხო გითხარით? ყლეობებს გადაობს, ბიჭო. იმენა ყლეობებს ყובה. ო თქვენ კიდე გევასებათ. რატო გეო რა ხეთ გაას და ყובה ეხა ჩემი ძე რა გევასებათ ბიჭო. რა თეთრი ხაჭაპური იყო ჩემი, რა თეთრი ხაჭაპური იყო წადი აქეთ. ვახ ბიჭო, ეს ტიპი რატო გევასებათ? გავგიჟდები ჩემი.